რეისი ვილნიუსი თბილისი ჯანმრთელობისა და სიცოცხლის გადასარჩენად. შემთხვევით აღმოჩინეს დაავადება, რის გამოთაც მიიღეს საქართველოს ჩემოთ. სიტუაცია იყო ესეთი, რომ აქ უნდა გაკეთებულიყო მასშტაბური ოპერაცია. მასშტაბური ოპერაციის მოლოდინში, საოპერაციო, სადაც პაციენტის ბედი წყდება. ჯერამი ქართველებისა, მათი პროფესიონალიზმის. დავიწყოთ ოპერაციას. უნიკალური ოპერაცია და მასზე დასწრების უნიკალური შესაძლებლობა. ქირურგია ლაივ რეჟიმში. მარტო ოპერაცია ოპერაციისთვის არ მეკაკეთებს. ოპერაცია მეკაკეთებს პაციენტისათვის და მისი სიცოცხლის გადასარჩენად. როდის და როგორ უნდა გაკეთდეს ოპერაცია? ვინც აკეთებს ოპერაციას და მესამე დღეს თუ მეხუთე დღეს პაციენტი ხდება, ეს ოპერაცია არ მეკაკეთებს. 21 საუკუნის საქართველო, ტრაგედიები უგმიროთ. არის პაციენტი, რომელსაც 6-7 კლინიკა აქვს მოვლენი და დიაგნოზი არ აქვს. მოდის და უნდა ჩახედო ხორში და ათვარიო და იოქოს არეში სისინცე. დახარჯული აქვს დაახლოებით 13000 ლარი. პროფესიონალიზმი, ინფრასტრუქტურა თუ ყველაფერი ერთად. რა გინდათ ახალი აპარატურა თუ მისი მართვა არის? თავიდანვე უნდა იცოდე რა საკეთ, როგორ აკეთებ და რატო აკეთ. რა, რატომ და როგორ? თეორია და პრაქტიკა პროფესორ მარდალეიშვილის პროფესიულ ცხოვრებაში. ისე რომ ძალიან გაკურებული და დიდი თვალებით დამეწყვილებული ყურებას რომ წავიდა გარეს ეგეთი საყოველთაო ჩამოვიდა მშვენივრად აგცნობს თავს რა. ძალიან ბევრს გაუკვირდება, ძალიან ბევრს გაუკვირდება. შენ უნდა იყოს მაყოფილი რომ შენ ყველაფერი გააკეთე იმისათვის რომ ამ პაციენტსაც ხო. დაესწარით ყველაზე რთულ და საინტერესო ოპერაციებს ჩვენთან ერთად. ლაივ ქირურგია. მალე ტელეკომპანია პულსის ეთერში.